ნაომარი ქვეყანა ბოდიშს არ ეხდის, ასეთი არის მთავარი გზავნილი იმ აქციის მონაწილეებისა, რომლებიც ახლა შეკრებილები არიან საქართველოს პარლამენტის შენობის უკანა შესასვლელთან. აქ იმყოფებიან ასევე სამართალდამცავი უწყების წარმომადგენლებიც, მათ შორის საპატრულო პოლიციისა და კრიმინალური პოლიციის თანამშრომლები. მათ სპეციალური დამცავი კორდონი აქვთ მოწყობილი საკანონმდებლო ორგანოს უკანა შესასვლელთან და აძლევენ პარლამენტთან მიახლოების საშუალებას აქ შეკრებილ დემონსტრანტებს, რომლებიც თავის მხრივ აპროტესტებენ ქართული ოცნების ინიციატივით შექმნილი საგამოძიებო კომისიის საქმიანობას, რომელიც ბოლო 3 დღის განმავლობაში იძიებს 2008 წლის რუსეთ-საქართველოს აგვისტოს ომთან დაკავშირებულ საკითხებს და ამ კომისიის სხდომების ფარგლებში იბარებს ყოფილი ხელისუფლების მაღალჩინოსნებს, მათ შორის როგორც პოლიტიკური თანამდებობის პირებს, ისევე სამხედრო თანამდებობის პირებსაც, მათ შორის არიან როგორც გენერლები, რომლებსაც გუშინაც და დღესაც მოუსმინეს ომთან დაკავშირებით და მთავარი კითხვა პრინციპში რაც ისმოდა ამ კომისიის სხდომებზე ამ 3 დღის განმავლობაში იყო ვინ დაიწყო ომი, ვინ დაბომბა ცხინვალი და რატომ არ იყო შემუშავებული სამშვიდობო მოსახლეობის ევაკუაციის გეგმა. მოქალაქეთა შეფასებით, რომლებიც საკანონმდებლო ორგანოს წინა და უკანა ტერიტორიასთან არიან შეკრებილნი უკვე 7 საათზე მეტია. დღეს დაახლოებით 15 საათისთვის დაიწყეს მათ შეკრება პარლამენტის უკანა შესასვლელთან. აცხადებენ, რომ მსგავსი კითხვები ხელისუფლების მხრიდან, რომელიც უნდა იცავდეს ქართველი ხალხის ინტერესებს, არის ანტიეროვნული, ანტისახელმწიფოებრივი და დაუშვებელი და ნებისმიერ შემთხვევაში აგრესორად ქართული მხარის წარმოდგენა და წარმოჩენა არის მხოლოდ რუსული ინტერესების გამტარი და აი ამ ინტერესების გატარებაში ადანაშაულებენ ისინი მმართველ პარტიას ქართულ ოცნებას და თავს ვალდებულად თვლიან, რომ იყვნენ შეკრებილნი აქ საქართველოს პარლამენტის შენობის მიმდებარე ტერიტორიასთან. მათი შეფასებით, ყველაფერი ის რაც ხდება ბოლო დღეების განმავლობაში საკანონმდებლო ორგანოს შიგნით, კონკრეტულად აი ამ კომისიის სხდომის ფარგლებში ეწინააღმდეგება ქართული ხალხის ინტერესებს და ასევე შეურაცხყოფს დაღუპული გმირების ხსოვნას, რომელიც შეეწინენ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის ბრძოლას.